მხატვრის სახლი გარიყულაში ეს არის უნიკალური კულტურული სივრცე, სადაც ხელოვნება და ბუნება ერთმანეთს ხვდება. სახლი ცნობილია თანამედროვე არტ პროექტებით, გამოფენებითა და საერთაშორისო ფესტივალებით, სადაც ქართველი და უცხოელი ხელოვანები მუშაობენ. გარიყულას გარემო, ტყე, სიმშვიდე და ძველი არქიტექტურა ისეთ ატმოსფეროს ქმნის, რაც მათ განსაკუთრებულად მოსწონთ. ადგილი ხშირად თანამედროვე ქართული ხელოვნების თავისუფალ და ექსპერიმენტულ სივრცედ მოიხსენიება. მისტიური სასახლის ქაოსური, წარსული და ცოცხალი ყოველდღიურობა. ნატა ტაბიძისა და ზაზა შუკვანის რეპორტაჟი. კედლებს უნახავს დრამა, ადამიანური დრამა, ხო? და სიხარული, ყველაფერი. პატარა მოდელი, აჩვენი ქვეყნის მოდელი არის ეს სახლი. ხელოვნება ჭეშმარიტი ემოციების გარეშე არ არსებობს. სახლი, რომელიც ხელოვნებას ემსახურება, განცდებით არის სავსე. აქ თითოეული ნივთი და საღებავის ყოველი კვალი განსხვავებული ენერგიაა. ერთიანობაში კი ეს ყველაფერი მისტიკურ სასახლეს ქმნის, ქაოსური წარსულით და ცოცხალი აწმყოთი. ეხლა სარეზიდენციო პროგრამა ხორციელდება აქ და პლუს კიდე ფესტივალი, სადაც ტარდება თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი ფესტინოვა. და ბევრი სხვადასხვა ფუნქციის მატარებელია, საერთაშორისო ურთიერთობები და საერთაშორისო ასპარეზზე გასulis არაჩვეულებრივი სიტუაცია არის, როდესაც აქ რაღაცა ხდება. 2000 წლიდან აქაურობას არტ-ვილა გარიყულა დაერქვა და არტისტებისთვის სამუშაო სივრცედ იქცა. თუმცა ამ ადგილის ისტორია ბევრად ადრე იწყება. 1885 წელს აშენებული სასახლე პოლონური წარმოშობის თბილისელ ინჟინერსა და არქიტექტორს ბასილ ბოლგარსკის ეკუთვნოდა. მოგვიანებით საბჭოთა პერიოდში კი სკოლა-ინტერნატი ფუნქციონირებდა. წლების განმავლობაში შენობა დაიცალა და ნელ-ნელა მიტოვებულ სივრცედ იქცა. სადღაც 60-იან წლებში, როდესაც ამ სახლებს დაემუქრა განადგურება, იმიტომ რომ რემონტი ჭირდებოდა რაღაცა, გადაეცა სამხატვრო აკადემიას. და იმ პერიოდიდან უკვე სამხატვრო აკადემიის სტუდენტები გადიოდნენ აქ საზაფხულო პრაქტიკას. ასე რომ აი ეს მთა, რომელსაც კალოუბანს ეძახიან, დახატა ყველა მხატვარმა, რაც კი არსებობს საქართველოში იმ პერიოდში. მთა ტილოებზე, კედლებზე და ჭერზეც კი თავიანთი ემოციები გადმოიტანეს სტუდენტებმა, რომელთაც აქ უცხოვრიათ და უმუშავიათ. გარიყულას სასადილო დაახლოებით 22 მხატვრის ნამუშევარს ინახავს და აქაურობას თითქოს მუდმივ მოქმედ საგამოფენო სივრცედ აქცევს. ყველაფერი დაიწყო ამ ოთახიდან, იმიტომ რომ აქ შემოვედით ყველაფერი განადგურებული იყო, არაფერი არ იყო, არც კარი, ფანჯარა. ჩვენმა სტუდენტებმა მოხატეს ეს კედლები, ნელ-ნელა, რა თქმა უნდა. იმის შედეგად ისე კი არ მოხატეს, არ უნდოდათ. აი რაც როგორც ცხოვრობდნენ, ისე მოხატეს, ის ემოციები და ის რეფლექსია არის გადასული ამაზე, რითიც ცხოვრობდნენ. ეს ჩვენ დაგხატეს და ძალიან იუმორი არის ამაში და ჩვენი ოცნება და რაღაცა ესეთია რა, ლაღია რა. გარიყულა როგორც არტისტების რეზიდენცია წლებია ახალგაზრდებს სამუშაო და საცხოვრებელ სივრცესთან ერთად საკუთარი შემოქმედების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობაშიც ეხმარება. ბევრი ცნობილმა ხელოვანმა თავისი კვალი დატოვა, რა ზოგადად ნამუშევარი გვაჩუქა, ჩვენ ფონდში შეინახა, ზოგმა რაღაცა ყველა რაღაცას ტოვებს რა. ეს არის თან ამისი ყველაზე დიდი პლუსი, რაც არის და რაც არის ყველაზე რთული, რომ ეს არ არის კომერციული. თუმცა სერია ლექციების თუ როგორ უნდა აწყო შენი კარიერა და გაყიდო ნამუშევარი, ეს ჩვეულებრივად პროგრამაში უნდა იყოს და ეს სიახლე არის და აქ ამას სწავლობენ. საერთაშორისო ურთიერთობების შექმნისა და უცხოელ კოლეგებთან ურთიერთობის საუკეთესო საშუალებას იძლევა გარიყულაში არსებული ყოველწლიური ფესტივალი ფესტინოვა.
ამაში არის მრავალი სხვადასხვა პროგრამა. არის შეიძლება ხელოვანი ჩამოვიდეს და თავისი ინდივიდუალური პროექტი გააკეთოს, ჯგუფი ჩამოდის და იმათ აქვს თავისი პროგრამები, აუცილებელია რომ იყოს საგანმანათლებლო პროგრამა. გადიან ზოგჯერ სოფელში რაღაც ინტერვიუს იღებენ ხალხისგან და ასე შემდეგ. ყარამან ქუთათელაძის ხატვის პროცესის გადაღება შეიძლება ითქვას შეუძლებელია. საკუთარი შემოქმედებისთვის დრო ნაკლებად რჩება. ახლა მისი საქმიანობის ძირითადი ნაწილი სტუდენტებთან მუშაობა. სერია, რომელზეც 4 წელია მუშაობს, ჯერ დასრულებული არ არის. ძალიან ყურადღებით უნდა იყო და უნდა ფიქრობდა იმაზე, თუ რა გინდა, ესმის რის გადაცემა გინდა. მით უმეტეს, როდესაც ეს არ არის ესეთი სახუმარო თემა, ხელოვნება და ნუ რაღაცა ხატავ. შენ ემოციას გადასცემ, შენ გადასცემ ენერგეტიკას. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩემი ემოცია მოქმედებდეს თქვენზე კარგად. ურბანული გარემოსგან მოშორებით, სადაც არტისტებსა და სამყაროს შორის ბარიერი ქრება, შემოქმედებითი პროცესი უფრო ბუნებრივია. როგორც დამფუძნებელი ამბობს, მთავარი მამოძრავებელი აქ აზროვნების ის მიდგომაა, რომელიც ყველაფერს უდევს საფუძვლად. ძირითადი მიმართულება არის ფილოსოფია, რომელს ახალგაზრდებმა ისწავლონ აზროვნება. შედეგი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ფიზიკური, რამდენადაც როგორ გაიხსნება ახალგაზრდა, ხო, რა დონეზე დაიწყებს ფიქრს, აზროვნებას, როგორ დაიწყებს მოძიებას ინფორმაციის თუ რა არის და სამყაროსთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ამაზე კარგი მედიტაციური ადგილი არ ვიცი.